გადაცემის სტუმარია პოლიტოლოგი პაატა ზაქარიაშვილი. მოგესალმებით ბატონო პაატა, მადლობა ჩართვისთვის. მოგესალმებით, მიესალმებით ტელემაყურებელ სვენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მადლობთ. ბატონო პაატა, პირველში მინდა დავიწყოთ იმ თემაზე საუბარი, რაც ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში ხდებოდა, დაწყებული კანონ პროექტის პირველი მოსმენით მიღებაზე, შემდეგ განვითარების მოვლენებზე და გაწევაზე. პირველში ვთქვათ, რას ნიშნავს თქვენი გადასახედიდან ეს კანონი, რატო იყო ამდენად ცუდი ჩვენი ქვეყნისთვის? კანონი თავისთავად ცუდი იყო და ამაზე ბევრი თქვა. Magram amkanus magla upros xosakit xebidga. Tep shevetsdebi mokle dagsna. Sakmaro samokhalako sazogodoeba organizatsiebi zogodat arasamtob organizatsiebas tas kvia. Iseni zalyan gamchirvali ari. Mat sakmeroba zalyan gamchir. Qolan kargad itsis. Anu arasebob sakartveloshi upro gamchirvale sakmianoba vidri ari samokhalako sazogodoebis organizatsiebi. Tsalke donorebi ძალიან მკაცრად აკონტროლებენ, ძალიან მკაცრად. ცალკე საქართველოს ხელისუფლება ფინანსთა სამინისტრო და შემდეგ. ამიტომ თავისთავად უცნაურია ამ თემის შემოტანა. იმიტომ რომ თუ ვინმე სჭირდება გამჭვირვალეობა მთავრობას, უამრავ სხვა ბიზნეს და ასე შემდეგ. ყველაზე ბოლოს სჭირდება სამოქალაქო სექტორს, იმიტომ რომ ის ყველაზე მეტად გამჭვირვალეა. და უცებ აი ამ ფონდზე, როცა არაფერი საქმე არ უნდა იყოს წესით ნორმალურ სახელმწიფოში, სამოქალაქო საზოგადოების საკითხზე იყოს გამჭვირვალებას ლაპარაკი, როცა თვითონ არიან გასამჭვირვალო პირველ რიგში, ამ დროს უცებ შემოვაქვს. აშკარად ჩანს, იბადება კითხვა, რატომ ეს და რატომ ეხლა? ეს იმიტომ, რომ ესესა ქართულ მოძრაობამ დაამარცხა ნაციონალური მოძრაობა. პრაქტიკულად გაყოშუაში ბევრი საკითხებია, სააკაშვილის ციხეშია, თითქმის არავის აღარ ახსოვს უკვე და ამ ფონზე მაჭირდებათ ტრის ხატი დასავლეთის სახით. სასახა და კაფეოთ ქვეთრად ვიტყოს ეთერში, როგორც კი ჩვენ მოგვწუთ 12 პუნქტიანი ის რა ქვია წინადადება, დავალება, რათა მოგვცენ ევროკავშირის კანდიდატობის სტატუსი და მე თავიდანვე ვამბობდი, პირველ საათებიდან ვამბობდი, რომ საქართველოს ხელისუფლება ყველაფერს გააკეთებს, რომ არ ჩვენ ვარ მოგვცენ ჩვენ ეს კანდიდატობის სტატუსი. რატომ? იმიტომ რომ ისინი მიდიან არჩევნების გაყალბებისაკენ, ისინი მიდიან დემოკრატიიდან გამოსვლისაკენ. ეს შარმიშერის შეთანხმებიდან გამოსვლა, ეს პროპორციულ სისტემიდან გადაგდება, ეს გარულობის ღამეები, ყველაფერი აშკარად მეტყოს, რომ საქართველოს ხელისუფლება მოდიოდა დემოკრატიიდან, ჩამოდიოდა დემოკრატიის მთიდან, თუ შეიძლება ასე ითქვას. და ამ ფონზე გამორიცხულია, რომ მან დომებოდა და უნდოდეთ კანდიდატობის სტატუსის მიღება. შესაბამისად, მაჭირდებათ დისკრედიტაცია დასავლური ინსტიტუტებისა, ევროპისა, ამერიკის, ამიტომ უტყავენ ასე დაუნდობლად ყველა დეპუტატს. 500 დეპუტატი თურმე ყოფილა ევროკავშირში ნაციონალური მოძრაობის მომხრე და მეგობარი და არც ერთი არ ხავთ ქართულ ოცნებას. როცა მთელი 10 წელზე მეტია ქართულ ოცნება ხელისუფლებაში. აბსურდია ესა. შეუძლებელია იქ ფიქრობდნენ ნაციონალ მოძრაობაზე, იქ ფიქრობენ საქართველოზე, სადაც იყო მუდმივად რაღაც დემოკრატიის რაღაც საკმაოდ მაღალი ნიშნული, არ აბსოლუტური, მაგრამ მაღალი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნები რეგიონში უფრო დაბალზე არიან და ამიტომ საქართველო მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო, რათა ხელი შეუწყონ ქართულ საზოგადოების სურვილებს, იყვნენ უფრო მეტად დემოკრატულები, ვიდრე არიან. და ქართულ ოცნების ამოცანაა ძალაუფლების შენარჩუნება. მათი ამოცანა არა დემოკრატია. დემოკრატიით ხელისუფლებას ვერ შეინარჩუნებენ, ვერ შეინარჩუნებენ. სააკაშვილმა ვერ შეინარჩუნა დემოკრატიასთან თამაშობის ხემზაქვია ხელისუფლება. ისინი ამას ხედავდნენ. ამერიკამ არ დაუჭირა მხარი, როცა სააკაშვილმა წააგო და შეიძლება რაღაცნაირად დებძოლა გამარჯვებისათვის, მითვისებისათვის. მაშინვე უთხრეს, რომ გამორიცხულია, ამერიკა მხარს უჭერს არანაცვლო მოძრაობას, არა სააკაშვილს, არამედ მხარს უჭერს საქართველოს დემოკრატიას. ასე თქვა ევროკავშირმა, წასულიყო ხელისუფლებიდან იმედით, რომ მერე გაიმარჯვებდა. უკვე ივანიშვილმა და ქართველებმა მისწავლეს ჭკუა ბრალებში, ბუნებრივია. და მიხვდნენ, რომ არ შეიძლება იმეგობრო ვაშინგტონთან და ბრიუსელთან, იმიტომ რომ ისინი არ დაგიდგებიან მხარში. და როცა შედაგჭირდება ძალაუფლების შენარჩუნება, ისინი დაგიდგებიან მხარში, თუ იქნები იმდენ დემოკრატიისათვის. და ამიტომ მათ ქვეს უარი უკაცრავა, ჩვენ არ გვინდა ასეთი მეგობრობა, სადაც შეიძლება ჩემი ძალაუფლება დადგეს ეჭქვეშ. და ამიტომ დაიწყეს მის ჩასრიალება რუსეთისკენ. რუსეთი იტანს ყველა დემოკრატიულ, არადემოკრატიულ, ავტორიტარულ მმართველობას. ვენესუელა, ნიკარაგუა, კუბა სპეციალურად მომბობს შორულ სახელმწიფოებს. რათ ვარ თქვა, რომ მარტო პოსაბჭოთაზე მუშაობს, არა, არა მარტო პოსაბჭოთა სახელმწიფოებზე მუშაობს რუსეთი. რუსეთი მუშაობს ყველა არადემოკრატიულ სახელმწიფოსთან, რათა გაამყაროს შეკრას. მაგრამ დაინახა თავისი ნავსაყუდელი სწორედ აი ამ სამყაროში, აი ამ ცივილიზაციაში, ბრჭყალებში, რასაც
რუსეთი ქმნის ანტიდემოკრატიულ ახალი რისხატის შექმნა სამოქალაქო საზოგადოების სახით და ჩაუვარდათ კოზინაცაში, იმიტომ რომ სამოქალაქო საზოგადოება არ იბძუს რა ხელისუფლებისათვის, სამოქალაქო საზოგადოება სულ არ ადარდებს თავის რეიტინგი და სულ არ ადარდებს თავის თქვათ ასე ნაქვია როგორი პოპულარულ საზოგადოებაში. აი გორის რაიონში ქვემოქალაქში უამრავი სამოქალაქო საზოგადოება ორგანიზაციები მუშაობენ. მუშაობენ ინვალიდებზე, მუშაობენ უამრავ საკითხებზე, სოციალურ საკითხებზე. ფანტასტიკურია, რასაც აკეთებსენ მარტო შიდა ქვემოქალაქში, შიდა ქალაქში აღხდება. გასახდება თო საქართველოში. მათ უნდა და დაეწყათ აი ამ სფეროსათვის და გაენადგურებინათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ორგანიზაციას გაუჭირდებოდა იმ პირობების შესრულება, რაც ისედაც გამჭვირვალე საკანონმდებლო სივრცეში კიდე მეტად დაამძიმებდა მათ გამჭვირვალეობას და ვალდებულებას ყოველთვის ავსონ რაღაც ანკეტები და რაღაც რაღაცები. მათ არ ჭირდებოდათ ამათი დაზიანება ზოგადად, მათ ჭირდებოდათ შეექმნათ ხმაური ანტიდასალურ ინსტიტუტების წინააღმდეგ და მათ ეს გამოუდათ საპირისპიროდ. კონტრშედეგი მიიღეს, იმიტომ რომ ვინაიდან სამოქალაქო სექტორს არ აკავს ლიდერი, როგორც მაგალითად ივანიშვილი, როგორც სააკაშვილი, როგორც შევარდნაძე, როგორც აბაშიძე, შეუძლებელია პირამიდის აშენება სამოქალაქო საზოგადოებაში. პირამიდები შენდება მხოლოდ პარტიებში, პოლიტიკურ ძალებში და სამოქალაქო საზოგადოება განფენილია, განფენილია მიწაზე, მხოლოდ ხალხს ემსახურება და ამიტომ შეუძლებელია მათი მართვა, მათი განადგურებაც კი შეუძლებელია, ან ძალიან ძვირად აკეთებს მოსკოვი. მხოლოდ დიდ სახელმწიფოებს შეუძლია ძლიერ უსაფრთხოების ამსახურებს, ძლიერ შეიარაღებულ ძალები იქნება თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომ გაანადგურონ სამოქალაქო საზოგადოების ადგილები, საზოგადოება ადგილებზე. რუსეთშიც კი უჭირთ ამის აკეთება, თუმცა მათ ეს გამოუვიდათ. მაგრამ ასე პატარა სახელმწიფოში, საქართველოში შეუძლებელია, საქართველოში შეუძლებელია ააშენო ავტორიტარიზმი, თუ არ აქვს დიდი ნავთობი, თუ არ აქვს გაზი, ასე შემდეგ, უთ ყაზახეთში მაგალითად, არა, შეუძლებელია. ამიტომ საქართველოს ერთადერთი გამოსავალი, მადლობა ღმერთს, დიდება უფასო, ჩვენ არც გაზი გვაქვს, არც ნავთობი და არც როგორც სოფხეთს არ ყავს ჩვენ მაგალითად უცხოეთში დიდარი გავლენიანი გაზულუქებული მაგალითად დიასპორა, რომელიც კარნახობს სომხეთს ხშირად არასწორად თუ როგორ მოიქცნენ და ამით ფულით აშანტაჟებენ. არა, ჩვენ მადლობა ღმერთს არც ერთი გვაქვს და არც მეორე, ჩვენ გვაქვს მხოლოდ დემოკრატიის შანსები და ჩვენ ამაზე გავედით უკვე საქართველო, ეს გადავლა, ეს ხიდი გავიარეთ უკვე და შესაბამისად ძალიან ძლიერი იქნება უკან დაბრუნება და უცებ ეს აღმოჩნდა, რომ ამის დამცველები არიან არა მარტო ორგანიზაციები, არამედ ადამიანები, რომ საერთოდ თითქოს სამოქალაქო საზოგადოებაში არ არიან ჩართული. მათ მიხვდნენ, რომ სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ კი არა ახალგაზრდობას გულისხმობდა სტუდენტებს, არამედ მათ მიხვდნენ, ისინი მიხვდნენ, რომ ეს ეხება ევროპას, მათ ევროპას ეხება, მათ ცხოვრებას ევროპაში, მათ საქართველოს ევროპაში და მათ ევროპას საქართველოში. მათ სულ არ ადარდებს სამოქალაქო საზოგადოებაც კი. ისინი როგორც ეს საშუალო ფენა არიან, მათი მშობლები მეტნაკლებად წარმატებულები არიან და უნდა იცხოვრონ ნორმალურ დემოკრატიულ სივრცეში, სადაც რაცაც უნდა, რაც გაუხარდებათ, იმას გააკეთებენ. და უცებ ეს ახალგაზრდობა გამოვიდა ქუჩაში და ეს ვერ აიტანა, ეს ვერ გათვალა ქართულმა ოცნებამ. მან დაინახა ახალი თაობის სუნთქვა. ჩემი თაობა დაიბადა 78 წლის 14 აპრილს, თორსა ჩვენ კონსტიტუციაში ვიცავდით ქართულ ენას და იქედან მოყოლებული მოვდივართ. გამოვიარე 9 აპრილი, საბჭოთა კავშირის დაშლა და უცებ მე დავინახე ახალი თაობის სუნთქვა, რომელსაც არაფერი საერთო თითქოს ჩემთან არ აქვს. გარდა ერთის, ეს არის ღირებულებები. სხვა არაფერი, ისე მე არ მიცნობენ, მე მათ არ ვიცნობ. მაგრამ ჩვენ გვაერთიანებს ღირებულება. ესა დემოკრატია, ესა თანასწორობა, ესა თავისუფლება, ესა სამართლიანობა. და სწორედ აი ამას დაარტყა ქართულ მოცნებამ თავის უგნურებით, თავის წინ დაუხედავი პოლიტიკით და ამიტომ მიიღო ცხვირპირში, ისაც მიიღო და ღირსი იყო ამისი. დიახ, ბატონო ბატა, ჩვენ ნახეთ ორი დღის განმავლობაში, საკმაოდ მძიმე ორი ღამე, სადაც პოლიტიკოსები ნაკლებად ჩანდნენ, უბრალოდ გულისხმობ სიტყვით გამოსვლაზე, თორე აქციაზე ალბათ იყვნენ ისინი, ძირითადად იყვნენ ახალგაზრდები და ამის შემდეგ ჩვენ ნახეთ, რომ ხელისუფლებამ გაიწვია ის ჯერ არ გატანილი კანონი და ის გატანილი ერთ მოსვენითაც, ნახეთ ეს გუში რომ ჩააგდეს. რატომ გადადგა ხელისუფლებამ ეს ნაბიჯი? ეს იყო ამ საპროტესტო აქციების შედეგი თუ დასავლური პარტნიორებისგან ის მძიმე შეფასებები, რომელიც ამ დღეების განმავლობაში მოდიოდა? პრიმეთა და თქო უნდა, მაგრამ უფრო პირველი, უფრო რა თქმა უნდა ახალგაზრდობის გამოსვლა. ესა დასავლეთი დამატებით ფაქტორი იყო. გამოსვლები რო არ ყოფილიყო ქუჩაში, დასავლეთს არ მოუსმენდა ქართულ ოცნება, გამორიცხულია. რაცა უნდა დაშანტაჟებინა დასავლეთს და რა თქმა უნდა, რომ ჩვენ თქვენ გავდივართ. ამ ორ მეერთობამ ისო ხალხი გამოვიდა ქუჩაში და ხალხზე უჭირა მხალი დასავლეთმა ხალხის ნებას, ხალხის ძალას, უსირცხვილოდ რომ უნდა მოსოდრო მიითვისა ეს ახალი ერთმა მუჭა
ფაშისტურმა ორგანომ არ გაზონებს არ უცა ხალხმა კათლოცნებაში შიგნით რომ არ გამოსულა ნარსაიდა და არა აი აი ხალხის ძალა მაჩვენა სუთქვა და დასავლეთმეს დაინახა დასავლეთმეს დაინახა რომ საქართველოს დემოკრატიის არა მარტო დაკოჭხლები დარჩა რომელიც ცოტა უკვე და მალე ჩაქრება არამედ ძალიან სერიოზული კოცონი არის დამთებული დემოკრატიისა და შესაბამისად მან გადაწყვიტეს ოთხარი დაუჭირონ სწორედ იმ ხალხის ნებას და ქართულ მოწნებამ ეს იგზნო. მეტიც, ქართულ მოწნებამ იგზნო, რომ შეიძლება ევროპამ მაინც მოგცეს ჩვენ უკვე კანდიდატობის სტატუსი. იმიტომ რომ არც უკრაინა, არც საქართველო და არც მოლდოვა არ იმსახურებს ჩვენ დღევანდელი მდგომარეობით ევროკავშირში გაწევრიანებას და კანდიდატობის სტატუსს მით უმეტეს. მაგრამ რაკი მისცეს პოლიტიკური გაწყვეტილება იქნა მიღებული და მისცეს უკრაინას და მოლდოვას, რაღაცნაირი უცნაური განწყობა დაგვჭირდა ჩვენს ქართველებს და ევროპელებსაც, რომ არიყო სამართლიანის გაწყვეტილება. ანუ ქართული ოცნების გამო არ მისცეს საქართველოს სახელმწიფოს, საქართველოს მოსახლეობას, საქართველოს საზოგადოებას, ქართული ოცნების გამო არ მისცეს მათ ეს კანდიდატობის სტატუსი. იმ იმედით, რომ ქართული ოცნება გამოსწორდებოდა და ქართული ოცნება გამოსწორებას არ აპირებს. ძალიან კარგად ფორმაშია თავისი აზრი და მიდის ავტორიტარიზმისაკენ. ამიტომ ეხლა აი ამ გამოსვლება აჩვენა ევროპას, რომ თურმე საზოგადოება უფრო მაღლა დგას მნიშვნელოვნად და საზოგადოების ინტერესიდან გამომდინარე შეიძლება და ხელახალ დაუბრუნდნენ მას მსჯელობას და დებატებს მივცეთ თუ არა აი ეს საქართველოს კანდიდატობის სტატუსი. ამის შეეშინდა ქართულოცნებას ხდება რომ მაინც მოგცება მოგცენ და ამიტომ ჯობია მოვლენებს დაასრონ და თვითონ რაღაცნაირად რაღაც თავის ხარეს გამოიტან რაღაც ისრები. თუმცა მე მგონი არ გამოუვათ, იმიტომ რომ თუ ღმერთს მაკნას და ევროკავშირმა მოგცა ნაკვია კანდიდატობის სტატუსი კაფიო ფორმულა უნდა იყოს რომ ეს ეცემა მიიღეთ საკე არახელმწიფლების აფსახურების გამო მიეცემა საქართველოს სახელმწიფოს და ქართულ ხალხს არამედ ქართული ხალხის ნებას და რა თქმა უნდა ეს იქნება წინვალე ფორმულა რათაც ხელზე ვერ დაიხიოს მერე უკვე ქართულ მოწებამ წარჩევნების წინ ამ ცოცხა რომ ხალხის ნება იყო თავარი და ევროპული და ამერიკული თქვია და თუ შეიძლება ასე თქვა ბონუსი იყო რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი თუმცა არა გადამწყვეტი გადამწყვეტი ხალხი იყო ცალსახაც. დიახ, ამ განცხადებაში რაც ჩვენ ვნახეთ, მაშოდესაც გავრცელა ხელისუფლებამ კანონის ჩაგდებასთან და გაწევასთან დაკავშირებით, იყო ერთი ძალიან საინტერესო ფრაზა, ნუ აბზაცი, რომ იმ მღელვარების შემდეგ, რაც გამოიწვია ამ ყველაფერმა, როდესაც გადაიწყეს მღელვარება, ჩვენ დავიწყებთ შეხვედრებს და გავაცნობთ ფართოსაზოგადოებას უფრო კარგად ამ კანონს. რას ნიშნავს ეს? ხომ არ არის ეს იმის ნიშანი, რომ აი როდესაც ჩაწყნარდება სიტუაცია, კიდევ შეიძლება გახდეს ამ კანონის განხილვაზე საუბარი? კანონზე არ ამგონია, მაგრამ რა თქმა უნდა ისინი უკან არ დაიხევენ. უკვე მათ უკვე მერამდენჯერ სულწოდა სამჯერ გადააგდეს თავისი პირობა უარყვეს. პირველ რიგში უნდა გარკვეულ ღამის შემდეგ, როცა ისევ იგზნეს ხალხის სუნთქვა და მიხვდნენ, რომ სერიოზულთა საქმე, აქ არ არის ოპოზიცია, აქ არის ხალხი, მაშინვე რაცა დაეშოშმინებინათ ვითარება, გადადგა კობახიძე როგორც პარლამენტის თავმჯდომარე და პირობა დაიდო, რომ იქნებოდა 20 წელს, რომელიც გაიარა უკვე დიდი ხანია, 20 წელს ჩატარდებოდა მხოლოდ პროპორციული სისტემით არჩევნები. მაგრამ გავიდა დრო და ეს მითხო ხალხი ზალეს ფაშისტური ეს კიბო, რომელიც არის შიგნით ქართულოს ცნებაში, მათ ეს ბირთვი იყო, ეს კიბო იყო, ეს თავარი მამოძრავებელი ძალა, რომელმაც ვითომ კენჭისყრა და კენჭისყრაზე იმუშავეს და ჩააგდეს ეს ვითომ ეს პირობა პროპორციულ სისტემისა. მეორე შემთხვევა რომ გადაგდებისა იყო შარმიშელის შეთანხმება, როცა ოპოზიცია არ შედიოდა 20 წელს არჩევნების შემდეგ, არ შედიოდა პარლამენტში და შეიქმნა გარკვეული კრიზისი ვით და ამ დროს რათა შესულიყვნენ შარმიშელი ჩამოვიდა ორჯერ ზედიზედ, თქვენ ხედავთ ამდენ აქტიური ეს ადამიანი და დადეს კიევში შედა. ორჯერ მოახერხა მას საქართველოს ჩამოსვლა აი ამ ვოდევილური კრიზისის გამო, ამ ანეკდოტური კრიზისის გამო, რა ხდებოდა თბილისში ორჯერ, რათა განმეხუთა სიტუაცია. დღეს საქართველოს მხარეს აღარც კი იყურება შარმიშელი და სომხეთში ჩადის და აზერბაიჯანში და უამრავ საქმეები აქვს განსაკუთრებით უკრაინის მართულებით. და მაშინ შარმიშელის შეთანხმება მოხდა და ქართული ოცნება უსინდისოდ გამოვიდა, ის რომ არ გაუთხელები არავინ. თუ ის წინააღმდეგი იყო, რომ თუ ის გამოსვლას აპირებდა, უცოდა რამოდენიმე გაეფრთხილებინა. ჯერ ხელმოწერის დროს უნდა გაეფრთხილებინა, თუ ნაცნობი მოძრობა ხელს არ მოაწევს, გამოვალთ, არ გაუკეთებიათ ეს. შეგვიძლია თქვა, რომ ერთვეს ვაძლევთ ან ერთკვირას ვაძლევთ ნაცნობი მოძრობას, თუ არ მოაწევს ხელს, გამოვდივართ, არ გაუკეთებიათ ეს და ბოლო დღეს უნდა ეთქვათ, რომ ნაცნობი მოძრობა ჩვენ პირობა დაუყენეთ, მათ უნდა მოეწერათ ხელი, ხვალა ამდე აქვს დრო, თუ ხელს არ მოაწერენ, გამოვდივართ. არ გაუკეთებიათ ეს, ან ისინი ჩასაფრებულები იყვნენ, მათ უნდოდათ გამოსვლა და ამიტომ კარგად გამოიყენეს შანსი და მის მიერ ხელმოწერილი ხელისუფლების აქვია დოკუმენტი გაანადგურეს. ეს
მეორე შემთხვევა და მესამე შემთხვევა ეხლა მოხდა როცა მათ უნდათ უკვე ის რა ქვია მათ გამოდა ქვია მიხვდნენ ხალხის ნებას ისევ და ისევ და უარი თქვეს ამიტომ არავის არ ჯერა რომ ისინი ხელახლა არ გადაგვაგდებენ უკვე გააკეთეს ანონსირება ამაზე თქვა თქვენ კაც შეიძლება მოიტარეთ მაგალითი ისინი დაიწყებენ ეხლა მარტო თავარია დისკრედიტაცია ერთად დაიწყებენ მარტო თავარია ევროპული ღირებულებების დისკრედიტაცია ამის აკეთება უმდოდოდ უფრო იოლად მაგალითად კანონის სახით. რა კი არ გეკუთვნის კანონის სახით, ახლა დაიწყებენ სიარულს კარ-კარ და ილაპარაკებენ რა საშინელება ევროპა და რა საშინელება ამერიკა. მათი თავი ამოცანა ხო არ ამერიკისა და ევროპის ლანძღვა. მათი თავი ამოცანა არის არჩევნებში გამარჯვება და შესაძლო გაყალბება, რასაც არ დაუშვებდა თუ სამოქალაქო სექტორი დააკვირდებოდა არჩევნებს, თუ ჩატარებდა პარალელურ ხმების დათვლას, თუ აი რა და NDI ჩატარებდნენ სოციალურ კვლევებს და თუ მათ არ აწეპებდნენ აი ამ სამარცხვინო იარლიხს უცხო აგენტი. რა შეიძლება როგორ შეიძლება შეგენდო რომ შენ უცხო აგენტი ხარ? მათი თავარი მომენტი ეს იყო, მათ ეს უნდოდათ. და მათ ეს კოუზი ჩაუდი, ეს კოუზი ჩაუორდნათ წარში. მაგრამ ახლა მოუწევთ ერთი დღის საქმე, რაც ერთდღეში უნდა გაეკეთებინათ, კანონის მიღებით. მოუწევთ ყოველ დღე აკეთონ უკვე. გაურთულდათ მუშაობა, მაგრამ ამასობაში უკვე ოპოზიციაც უნდა სულ გოსმოეგოს უნდა ბოლოს სამოქალაქო საზოგადოება მუშაობს, მაგრამ ქვია პრაქტიკულად მხოლოდ სამოქალაქო ღირებულების დასაცავად. და სამოქალაქო საზოგადოება არ მედის პარლამენტში. მათ არ უნდათ ხელისუფლება, მათ უნდათ ადგილზე მუშაობა, ხალხთან მუშაობა უნდათ. ამიტომ ეხლა ოპოზიციას უნდა მოვიდეს და დაიწყოს მუშაობა კარდაკა, როგორც დაიწყებს სიარულს, ქართულოსნება და ლაპარაკს, რომ სასაშინელება ევროპა. ოპოზიცია უნდა მეორე დღესვე ჩადიოდეს იქ და იმავე ხალხს უნდა ელაპარაკებოდეს, რომ რა კარგი ევროპა და ამერიკა, რა კარგი ვარ ჩვენ კი არა, ოპოზიცია. რა კარგი ევროპა და ამერიკა, ამაზე უნდა იყოს საუბარი. რა განსხვავება ქართულოსებასა და რუსეთს შორის და რა განსხვავება მომავალ საქართველოსა და ევროპას შორის. ამას შორის უნდა იყოს ელაპარაკი მოდივნა. ეხლა ქართულოსებას უწევს უკვე ჭიდაობის მოედანზე გამოსვლა. სხვა გზა ჰქონდა, მას ჰქონდა კარგი აივანი პარლამენტის სახით, უმრავლესობაში არიან და რასაც უნდა იმას მიიღებდა. ჩამოენგათ ეს აივანი. ჩამოუნგრია ხალხმა, ჩამოუნგრია ეს აივანი. ეხლა მოუწევთ უკვე კარდაკა სიარული. მათთან ერთად უნდა იაროს ოპოზიციამ და ილაპარაკოს ევროპულ სიკეთეებზე, დასავლურ სიკეთეებზე, დემოკრატიულ ღირებულებებზე, დემოკრატიულ ინსტიტუტებზე და სამოქალაქო ღირებულებებზე, თანასწორობაზე და ასე შემდეგ. გამჭვირვალეობას უნდა ილაპარაკოს. ეს დამკვირვებელი, დამკვირვებელი და ქვის ოყავთ, რა ქვია, პარტიას როაქ თავისი მხარდაჭერები რო და რაიონებში და უბნებში ხო? ქვია, სად მუშაობს ეს ხალხი? უმრავლესობა გაფორმებულია, ან დამლაგებლადა გაფორმებული, ან მეეზობეთ და ისინი არაფერს არ გვიან და არაფერს არ ალაგებენ. ისინი ემსახურებიან ქართულოცნებას, შენი ფულით ემსახურებიან ქართულოცნებას. უკვე დიდი ხანია ბიზნესმენებს ფულით აღარ იმართება სიტუაცია, იმართება საქართველოს ბიუჯეტით იმართება. უამრავი ასეთი გასამჭვირვებელი მომენტები აქვს ქართულოცნებას. დაიწყოთ ამაზე მუშაობა. აი გვაქვს ძალიან დიდი დრო, წელიწად-ნახევარი არჩევნებამდე და გინდოდათ გამჭვირვალეობა მიიღებთ გამჭვირვალეობას. ეს ლოზუნგი უნდა კონდეს დღეს როგორც ოპოზიციას, ისე სამოქალაქო სექტორს და ვნახოთ ვის ჭირდებოდა თუნდაც გამჭვირვალეობა. აღმოაჩენთ მილიონობით ფული მიდის არა ქვეყნის ხალხის აკლდით ხოთ, არამედ მიდის ქართულოცნების გასამარჯვებლად. ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან საბედისწერო ნაბიჯი გადადგა ქართულოცნობა მიმართულებით და საჭირო მთელი საზოგადოების მობილიზაცია და ახსნა რა ფული არ მიდის მათთან. ძალიან მშვენივარია, რომ გაიწელა ეს ავტობანიშშენებლობა. უკვე რამდენი წელია დასრულებული უნდა იყოს. საწავიდა ეს ფული. საწა ეს ევროპის ფულია, ხოთაშო, ევროპა მოგწეს ჩვენ ეს ფული. ანუ საწავიდა ეს ფული. ანუ საჭიროა უამრავ საკითხებზე მსჯელობა და ამის დრო არის. არა მარტო იმაზე, ვინა ოლიგარქი და ოლიგარქი, კი ბატონო ვილაპარაკოთ. არა იმაზე მიშა უნდა იყოს თუ არა ციხეში და არ უნდა იყოს, ასევე საჭირო მშვენივარია, არა. აი ეს უნდა იყოს მეოთხე, მეხუთე, მეექვსე საკითხები. პირველ საკითხები უნდა იყოს ბრძოლა სიგარიბესთან, ბრძოლა უმუშევრობის კონცეფციებზე, სოციალურ პაკეტებზე, გეოპოლიტიკურ გამოწვევებზე, უკრაინის კონტექსტზე, რუსეთზე, ამაზე უნდა იყოს საუბარი, რა თქმა უნდა. საფუძვლად ჯერჯერობით ამაზე არ ყოფილა, იქნება ეხლა მაინც გამოფხიზდეს ოპოზიცია და დაიწყოს თემატური მუშაობა თუ რა საჭირო გასაკეთებელი. ბატონო პატა, ძალიან საინტერესოა კიდევ ერთი მომენტი ამ თემასთან დაკავშირებით. როდესაც ამ კანონზე დაიწყო საუბარი, მიენიჭა მას სახელი როგორც რუსული კანონის სახელი და რამდენიმე დღის წინ განცხადება გააკეთა პრესკომმა, რომ კრემს ამ კანონთან არაფერი შეხება არ აქვს, თუმცა ამ გამოწვევის და ჩავარდნის კანონ ჩავარდნის შემდეგ ჩვენ ნახეთ რუსულ ტელეარხებზე საკმაოდ დიდი ისტერიკა საქართველოს მიმართ და მუქარები და ასე შემდეგ რუსი პოლიტიკოსების და იდეოლოგების მხრიდან. ვინ არის ამ შემთხვევაში მართალი? არის პესკოვი მართალი, როდესაც იძახის, რომ მათ არანაირი შეხება არ აქვს, თუ ის ადამიანები, რომლებიც ფაქტიურად დაკავშირებულები გამოვიდნენ ნენამ ყველაფერთან? არა, რა თქმა უნდა, ეს არის რუსული კანონი, რატო? იმიტომ რომ ეს არის რუსული კონცეფცია
და ფარისევლურად უსინდისოდ შემოვაქვს თვითონ ეს არის ამერიკული კანონი. ამერიკულ კანონს არაფერი საერთო არ აქვს იმასთან, რაც უნდა შემოთავაზებინა ქართულოცნებას. რა არის ამერიკული კანონის კონცეფცია? 38 წელს იქა მიღებული, სად კაფიოდ იყო გამოკვეთილი, რომ არის ევროპაში არის ჰიტლერი, ჰიტლერული ნაციზმი და ჩვენთან ამერიკაში არის ბევრი მიმდევარი მისი, მართლა ასე იყო. Da ბევრი რაღაც პარტიები იყო, ჯგუფები იყო, რომლებიც სვასტიკას ატარებდნენ და ასე შემდეგ მოსწონდათ ჰიტლერი ევროპაში. Ამიტომ დაიწყეს შეშინდათ რა ნაციზმის გავრცელება ამერიკაში, ამიტომ მიიღეს კანონი უცხო ქვეყნის აგენტის თაობაზე, სადაც უცხოეთიდან შემოსული ფული რაში იხარჯებოდა შემოწმებინათ. როგორ მოხდარიყო მისი გაკონტროლება. ამასობაში იყო ომი, დამთავრდა ომი ამერიკა. ამერიკა ჩაერთო ომში, დამთავრდა ომი და უცხო დაიწყო ცივი ომი და უკვე სახიფათო ფენომენად გამოჩა საბჭოთა კავშირი, რომელიც ერეოდა ამერიკის საქმეებში. იქ იყო უამრავი ჯაშუშური საქმიანობა, ბირთული იარაღის მოპარვა და შემდეგ ასე შემდეგ, ბევრი რამე იყო. ამიტომ ასევე ეს კანონი ამ კანონმა გაამდგენსა, გააძლიერა მუშაობა და უკვე საბჭოთა კავშირზე გადაერთო. მეორე, ბუნებრივია ამერიკის კანონი კონცეფცია არის ის, რომ უცხო ქვეყნის, კონკრეტული უცხო ქვეყნის, რუსეთი, საბჭოთა კავშირი, გერმანია, იქედან შეიძლება იყოს საფრთხე. ამიტომ ჩვენ ვეძებთ მათ თანამშრომლებს, არ ვეძებთ, ციხეში არ ვსვავთ, მაგრამ ისინი სხვა ქვეყნის წარმოადგენლებია, სხვა ქვეყანას ემსახურებიან. ამიტომ ჩვენ მათ აღრიცხავთ, როგორც აკეთებს. შეიძლება ფული შემოგ, შეიძლება კაკსახებს აშენებს, სკოლებს აშენებს და საბავშვო ბაღებს აშენებს. კი ბატონო, დაგვრჩება მაინც. ანუ თავისთავად ისინი არ ებძვიან ფულს, ისინი ახდენენ გასაჯეროებას და გამჭვირვალებას ფულისას, რაც ისე საქართველოსში უკვე დიდი ხანი ხდება, რაც უკვე თქვით დასაწყისში. რუსეთის კანონი რა არის? რუსეთის კონცეფცია რა არის? ისინი ებძვიან არა უცხო ქვეყნის გავლენას რუსეთში, არამედ თავის ხალხს, დემოკრატიულ სამოქალაქო ღირებულების მატარებელ მოქალაქებს, რომელთაც უნდათ რუსეთში დემოკრატია და ფულს შოულობენ უცხოეთიდან. კი ბატონო, მაგრამ უცხოეთი გეცა ქვია დონორები, ვინც აფინანსებენ, მათ არავითარ ინტერესები არ გააჩნიათ რუსეთის წინააღმდეგ და რუსეთს ასარგებლო. მათ უნდათ ხარი დაუჭერონ იმ ხალხს, ვინც დემოკრატიასაც. ზუსტად ასეთივია საქართველოს მომენტი. ამიტომ საქართველომ პირდაპირ კოპირება მოახდინა რუსული კონცეფციისა. ის ებრძვის არა ვიღაც უცხო ქვეყანას, არამედ თავის მოქალაქეებს. თავის მოქალაქეებს უნდა შეებრძოლოს ამ კანონით. და რასავარია, ჩვენ უშიშროების, უსაფრთხოების კონცეფციაში გვიწერია საფრთხე, საქართველოს საფრთხე რა არის? ეს არის ერთადერთი სახელმწიფო, ეს არის რუსეთი. ჩვენ გვიწერია, ეს სია უკვე არსებობს და რუსეთია. მეორე მხრივ ნახეთ, ჩვენთან საქართველოს ეკონომიკა რუსეთზე არის უფრო და უფრო მეტად ებმება, ვიდრე ცდილდება მას. სადა გამჭვირვალეობა? აი აქვე საჭირო გამჭვირვალეობა. ხალხო, თქვენ როგორ თანამშრომლობთ და როგორ ვაჭრობთ რუსეთთან, როცა შენ გიწერია უსაფრთხოების კონცეფციაში, რომ რუსეთი არის მთავარი მტერი შენი და ამ დროს კონტროლს უწესებ ამერიკიდან და ევროკავშირიდან წამოსულ ფულს, რომელიც შენს მეგობრებად ითვლებიან, რომელთანაც შენ და ხელი მოაწერე, მე ქვია, ასოცირების ხელშეკრულებას, რომელიც შენ ხელი მოწერილი გაქვს სავაჭრო ეკონომიკურ რაღაც გამარტივებულ წესებით ურთიერთობას ევროკავშირთან. როცა ვიზა ლიბერალიზაცია გაქვს ევროკავშირიდან მიღებული, შენი მეგობარი სახელმწიფოთა კერებული ევროკავშირი და შენ მას უკონტროლებ ფულს, შენ მას კი არ უკონტროლ ფულს, შენ არ გინდა რომ ის ღირებულებები, შენ გინდა რომ ხალხმა იაროს და ამით განიმუხლო სიტუაცია და მომუშევარი ხალხი წავიდეს ევროპაში ეძებო სამსახური, შენ გინდა რომ ვიზა ლიბერალიზაცია იყოს, მაგრამ შენ არ გინდა რომ ეს ღირებულებები რომელიც ევროპაში შემოვიდეს აქ. უკაცრავად ეს არ გამოვა, შენ გინდა. ისინი ფულს კი არ ბეჭდავენ ამ ევროპაში, ისინი ფულს აკეთებენ, ისინი ფულს აკეთებენ დემოკრატიიდან, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკიდან, ლიბერალური ურთიერთობებიდან, დემოკრატიული ინსტიტუტების მუშაობიდან, სამოქალაქო ღირებულებებიდან. ამიტომ შუ თუ შენ ჩვენთან არ გინდა, კარგად იყავი, ჯანდაბავის გზა ქონია რუსეთში. თუ შენი ჯანდაბა რუსეთი იქნება მაშინ, შენ ჯოჯოხეთი რუსეთი იქნება. მე რამდენჯერ უნდა ვერ მიხვდე, რომ ხელისუფალო საქართველოს, რომ პირველი იმპერიის შემდეგ რუსეთისა, ქვია, მეორე უკვე საბჭოთა იმპერიის შემდეგ ქართველი ხალხი ყოველთვის გამოდის, ყოველთვის წამოსვლა უნდა რუსეთიდან და შენ ტენი და ტენი მას ისევ არ გამოგივა მესამე და მე ისევ ხო ხედავ ხუთპირში მიიღე. ამიტომ რომ ეს არის წმინდა წყლის რუსული კანონი, რუსული კანონმდებლობა, რუსული კონცეფცია, რომ ებრძოლო შენს ხალხს შენს ტერიტორიაზე, არა უცხო ქვეყანას, ტრუს, რომელიც რუსეთია და არ ებრძვი მას, არამედ ამერიკას და ევროკავშირს, რომელიც არის შენი მოყვარე სახელმწიფო, შენ მიერ გაშხერებული თუშე პოზიციებით. მაგრამ რეალურად შენ მათ ებრძვი, იმიტომ რომ გეშინია, რომ თუ შენ ვერ მოიგი არჩევნები, როგორც საჭიროა ისე, ამერიკა და ევროპა შეგიწყვეტს დახმარებას. თუ რამეთი დაემუქრა ალბათ ამერიკა და ევროპა დასავლეთის მხარდაჭერით და გამოდეთ ქვეყნ ბზარეთ, აღარ მე 20%-ად ვაქცია რა, ესე ალბათ იყო ისე, რომ უკაცრავად, ფუ, საიდან დაგებულოთ ქვენ?
ბოდიშა თქვენ ვირიშვილებო ფუ საიდა ღებულობთ ამერიკიდან და ევროპიდან ღებულობთ ამ ეს შეგიწყდება თქვენ მე რას გააკეთეთ მე რუსეთი ვერაზოს ხთელი ცხოვრება ვერაზოს ვერ მოხდეთ რუსეთი იმას რუსეთი აფხაზეს და სამხრეთოსეს ვერ ეხმარება როგორ საჭირო და ფუს თუმცილებს იმიტომ რომ ისა რა ქვია სხვა გზარ აქვს და უკრაინაში ხარჯება ხო ბატონო ბატა გარდა ამ თემისა ერთ თემასაც მინდა მოკლედ შევეხოთ სანამ ჩართოს დავასრულებთ ჩვენ რეგიონიდან გამომდინარე როგორც გახდა ცნობილი სააღდგომოდ საოკუპაციო რეჟიმი აპირებს გზის გახსნას რომ ადამიანებმა ისარგებლონ გადასვლით მოინახულონ საფლავები თავის წინაპრების და გარდა სააღდგომო პერიოდისა როგორც ვიცით ბოლო პერიოდში ყოველ თვე რაღაც დროის მონაკვეთ თორსები 10 დღით იხსნება გზა და ეს არის მას შემდეგ რაც ოკუპ პირებულ ხელისუფლებას ეგრეთ წოდებული ახალი პრეზიდენტი ყავს. ხომ არ არის ეს მნიშვნელოვანი რომ რაღაც სასიკეთოთ მიდის ურთიერთობები და რა მხრივ შეიძლება გამოვიყენოთ ეს ყველაფერი ჩვენ? აშკარად ჩანს რომ შეიცვალა რაღაც პოლიტიკა რუსეთის მხრიდან, მათ უნდათ რაღაც მოუქონონ თავი ქართულ საზოგადოებას და შექმნან ილუზია რაღაც გარკვეული დათმობებისა. და მე მგონი რომ ეს ამასთან გვაქვს საქმე. გეთახმებით რომ ეს ემთხვევა ეს რაღაც სიახლეები თქვია ბატონო თქვია გაგლოების თქვია ხელისუფლებაში მოსვლისა და ფაქტო ხელისუფლებაში მოსვლისა საფრთოსეთში მაგრამ არ უნდას ილუზიები ბევრი რუსეთი ბევრს ადაგვითოს უკეთ შემთხვევაში შეიძლება დათმოს აი მართლაც ესეთი ხალხის ადგილობრივი მოსახლეობისთვის რაღაც გარკვეული პირობების შეუსუბუქოს მაგრამ და ძალიან კარგია უნდა მივიღოთ და რაღაც გაკულწილად უნდა ვთქვათ რომ ეს კარგია. ნამდვილად უნდა ვთქვათ რომ არ არის ცუდი, მაგრამ მთავარი ამოცანა დეკოპაცია. და კაფეთ უნდა ითქვას, რომ ეს საკმარისი არაა და საჭიროა რუსეთის ჯარების გაყვანა საქართველოს ტერიტორიიდან, როგორც რუსეთმა ხელი მოაწერა თვითონ. თვითონ მოაწერა ხელი. 2010 წელს 12 აგვისტოს რუსეთმა რუსეთს საქართველოს თქვათ ასე შორის დადებულმა შეთანხმებამ ექსპუქტიანმა მორიგების გეგმამ რომელიც სარკოზიმ ჩამოიტანა თქვია მოსკოვიდან მაშინ იქ კაფეოწერია მეხუთე პუნქტში რუსეთმა ჯარ რუსეთი იღებს თავისავზე ვალდებულებას როგორც საქართველოს რომ გაიყვანონ ჯარები საომარი მოქმედების ზონიდან საქართველოს გაიყვანა გარკვეულწილად უსაფრთხო ზონაში ხოლო რუსეთმა არ გაიყვანა საქართველოს ტერიტორიიდან ამიტომ ეს უნდა იყოს თავარი ნებისმიერი სხვა შემსუბუქებები კარგია ნამდვილად და მოსახლეობა სჭირდება ორი აზრი არსებობს გასაკუთრებით ახალ გორის მოსახლეობას წეროვანში მცხოვრებ ადამიანებს ყველაზე მეტად ეს ადამიანები იყერებენ ამ სიკეთეებს ამ თვეში 10 დღე მაინც გადაადგილდნენ თავიანთ მშობლიურ მხარეებში კაბატონი ძალიან კარგია მაგრამ ეს არ არის ის რასაც საქართველოს ელოდება ეს არის ის, რასაც ელოდება მთელი მსოფლიო საქართველოს, ესა რუსეთმა გაიყვანოს სამჯარები მის მიერ აღებული ვალდებულებიდან გამომდინარე. მე არ ვარ რაღაც ახალს, რაღაც სიახლეს არ მოვ, ეხლა მე არ მოვფრო ხა მოდი გამოვიყენოთ დრო უკრაინაში რაღაც რაღაცე არა, რა თქვა მან 2008 წელს შეასრულოს. მე პატა ზაქარიას მეტი მოთხოვნები არაფერი არ მაქვს. შეასრულოს ის და მე ჩვენ ვიპოვით საერთოდ აუსერ და აფხაზებთან. ნორმალურს კარგ მშვიდობიას ევროკავშირის კონტექსტიდან გამომდინარე ინარეს. તો ჩვენ შორის დგას ევროკავშირის სამდამკვირვებლო მისია. ისინი ჩამოვიდნენ დღეს აზერბაიჯანში და სომხეთში დგანან უკვე. ანუ ევროკავშირი დაინტერესებულია ევროკავშირის ჩართულობით კონფლიქტების ზონაში. ამიტომ გავაძლიეროთ, თხოვოთ ევროკავშირს რომ ვარ გაუჩეს ჩვენს თანამოქალაქეებს, ეთნიკურ რუსებს და ჩვენ თანამოქალაქეებს, ეთნიკურ აფხაზებს განცდა რომ რუსეთის გასვლის შემდეგ შეიძლება საქართველოს განახორციელოს რევანში, გამორიცხული უნდა იყოს ეს, აბსოლუტურად გამორიცხული უნდა იყოს და ჩვენ ამიტომ თხოვთ ევროკავშირს რომ აიღონ გარანტია თავისუფლად უსაფრთხოებისა და შეუქრან აფხაზებს და რუსებს გარანტია უსაფრთხოებისა, ისაც განან ისინი ჩვენთან. მოდ გააძლიერონ ეს გომა. დიდი მადლობა მოღვაწეობა კარგად. დიდი მადლობა ბატონო პატა ჩართვისთვის, გესურვებთ წარმატებას და დაგემშვიდობებით. ნახვამდის დიდი მადლობა თქვენ. მადლობთ.